Sakatoloji uomravi ragazza debsa. Mi armi da eflet. Didiye salabara go tema dro aragwa şuen ibdeni. Tore. Leosi da menos zero la para go. Verti cimisia da meore cimisia uplisa kanso. Te da mi zamor gualia. Da mer no ta mesnele ba garmi tam da ragazebe. Kho da iqo es Greenwich's paraleli ra es Greenwich's sa. Აღმოსავლეთი და დასავლეთი. სად არის აღმოსავლეთი, სად არის დასავლეთი? ხო ეს პირობითი მცნებებია რა, დედამიწა ბრუნავს კაც. საიდან რაციდან ისე ბრუნავს, რომ აღმოსავლეთიდან მზე იქით ეს ბრუნავს. ესე იგი ის კი არ უბლის დედამიწაზე გარშემო, რა. დედამიწის ბრუნვით შემოდის აღმოსავლეთი და დასავლეთი, რა. საიდან მზე შემოდის, მას აღმოსავლეთი ქვია, რა. და მეორე მხარეს ზეგი თუ იქიდან მზე შემოდის, მეორე მხარე ბნელში. ანუ აღმოსავლეთია ნათელისა და დასავლეთი ბნელისა. მაგრამ ქართულ აზროვნებაში თუ ვირწმუნებთ, რომ ლაზარია უფლისა და ჩვენ გვეძლევა ეს ლაზარეს გაცოცხლება და ჩემი ერთ ხდება ამ საკითხებზე საუბარი 25 წელი. ორივეს ამ სიტყვას საფუძველში სავლე უდებს ფილო. Ama savletit de da savletit. Da aris dama kamşi rebeli yok. Sitpemiz da cinada rebeliz. Da asen şemdek ara es dama kamşi rebeli ara. Ese ki ağamo savletit de ay ağamo savletit de da savletit. İsit savletiye esen savletit. Ese ki azrağı ne ba? Çöne orives evasi bak. Evati moğdi bak. Erti his ცნობიერება გვაქვს მიღებული. მეორე დაგეტილია, არა. მას თავიდან ხარ და უბრუნდება. და მეორე, ესე იგი, ლაზარეს გაცოცხლებას უკავშირდება, რომელიც ეს ქრისტემ უნდა გადაწყვიტოს, არა და ქრისტემის ბეთანიაში გასაცოცხლებლად. და აქ ხდება ორი და, არა, ლაზარეს დები, ხო? ერთია მართა, მეორეა მარია. მართაში რაღაცა საიდუმლოა, კაცო, მარიამში საიდუმლოა. მარიამია მშობელი და მართა იმისი და მართა თუ დედამიწაზე ხდება, სადაც პირველია ელია. იქ უკანასკნელია, მაგრამ დედამიწაზე პირველია. ხა დედამიწაზე არაფერი ხდება, სანამ სიცოცხლეა ელიას გარეშე, რა, ლასის გარეშე. ლასი ღვთაება, ტაროსის ღვთაება ლასი. დედამიწა სანამ ცოცხალი ხარ, ეს არის პირველი. ასე უფალი გაძლევს ამ განმარტებას. მოვიდა ელიაო და ვერ იცოდა, რომ ნათლისმცემელზე ამბობს, ნათლისმცემელი უკავშირდება მას. მაშინ მართალი გამოდის, გამიგე. ესე იგი მართალია. ტყუილს ხო არა უნდა მართალია, კაცო, ქრისტეს ეუბნება, რომ მოგუნდა, კაცო, 4 დღეა რაცო დავასაფლავეთო და უკვე ყარს, ხე ყოსთან ყარს. და პასუხია მთავარია კაცო. არა უნდა წინააღმდეგობას არ ეწევა ქრისტე თითქოს ამ ფაქტში, ფაქტირაც არის, რომ დაასაფლავეს და ყარს. მაგრამ სხვა რაღაცას ეუბნება. ხომ გითხარიო, თუ ირწმუნებ, უფლის დიდებას იხილავ. ფაქტურად შეუტია, ხო? კი არ შეუტია, პროფესორი გაუსწორა აზრი, რომ კი ამ მდგომარეობაშია, მაგრამ თუ ამას გააკეთებ, ანუ ირწმუნებ, მაშინ უფლის დიდებას იხილავ. და რაში გამოიხატა ეს უფლის დიდება? მივიდა და გააცოცხლა, ხო? გამოიყარა და ახლა თუ ძვე იმ დროს დავაკავშირებთ, როცა ფიზიკურად ქრისტეს დროს ხდებოდა, მით უფრო 2000 წლის შემდეგო, არა? ლაზარე რა მდგომარეობითაც ამ ღვიმედან გამოდის, თუ პირდაპირ ადამიანზეა ლაპარაკი, არა? კაცო, როგორ არის დახასიათებული, ღვიმედა როგორი შემოვიდა? სახე შესუდრული, ფეხები შეკრული და ასე შემდეგ, ხო? ასე ვისასაფლავებენ, კაცო, მაშინ არასაფლავებდნენ. ცოტა ადრე იყო მუმიების სახით, ვიცით, რომ შეხოვლები არიან და რაღაცა, ხო? მაშინ ეს სხვა რაღაცა, სახე შესუდრული, ესე იგი ის ვერ ილაპარაკებდა, ვერ ივლიდა, ანუ
სხვას ამ ცნობიერებას ვერ მისცემ და ეს მისი ბედი იყო, ეს უნდა ყოფილიყო დაკეტილი, მაგრამ ქრისტეს შემდგომ უნდა მივიდეს გააცოცხლოს. ესე იგი, ენაში ჩადებული საიდუმლო, აი ეს საიდუმლო, ეხლა ვერასაც გელაპარაკო ამ საიდუმლოს გაცოცხლება. მაგრამ სწორედ ამას დაემთხვა, თუ ამ სქემას გავყვებით ბიბლიურ თხრობას, ამას დაემთხვა რა ხალხმა უფრო მეტმა ირწმუნაო არა ქრისტესი და ეს რო გაიგეს არა მისი მოკლაც განიზრა. შეწუხდა ეკლესია და იქ დაიწყო მსჯელობა, რომ არა კაცო, ესე იგი და იქ გამოუტანეს სასიკვდილო განაჩენი. აი სწორედ ლაზარეს გაცოცხლებას ემთხოვა სასიკვდილო განაჩენი. მე 25 წელია გეუბნები, მსგავსად ხდება მოვლენები, მსგავსად. ტოლობა არ არის, მაშინდელი ეკლესია იუდეველებისა იყო, ახლანდელი ეკლესია ქრისტესი ქვია, სადაც ვარ და სადაც ვლაპარაკობ, მაგრამ ნათლისმცემლისა ეკლესია. ლამაზი მე დაწერილი მაგარი აქ მიდევს რა ეგაც ეს დავწერილი, აი წერილი, აი წინ აისბერგია და აქ მოცემული მაქვს, ახსნილი მაქვს საკითხები, რომ ხო, ასე უნდა იყოს. თუ პეტრეს ეკლესია, შენ ხარ კლდე, რომელზეც ავაგებ ჩემს ეკლესიას, მაგრამ მერდება პეტრეკას. რას უკავშირდება? სამყაროს, ეულ მოვლენას უკავშირდება. სამყაროში, როდესაც მზის სისტემა შევიდა თევზებში, მის მოსვლას დაემთხვა ქრისტეს შობა. ხოლო როცა გამოვიდა ამ თევზებიდან, იწყება მერწყული და სხვა სისტემაში ვართ უკვე. ახლა მე თუ ფიზიკურად აგიხსნით, ეს უკავშირდება დროს, მოძრაობას და შე უშველებელი სივრცეები გვაქვს გავლილი, გამიგეთ? ახალგაზრდობაში ვართ. ეს უკავშირდება ფერებს. ბოლო ფერში ვართ, ის ფერში ვართ. წითლიდან ის ფერში. და რა, ჩვენი აზროვნება წითელშია ჯერ. გამიგეთ? ის უარ ყოფითი არა, მაგრამ საწყეში ასე უნდა ყოფილიყო. სხვა საკითხია, კაცო, წითლიდან იწყება და ის ფერით თავდება არა, ფერს რო დაშლი, თეთრ ფერს რო დაშლი, ასე ის ფერი ბოლოა. ანუ ბოლო რაღაცას მეუბნება ხალხმა, ბოლო არა მარტო ამ ფერებზე ლაპარაკი, ადამიანური არსებობის ბოლოა. და ის ბოლოა მოცემში ყოფნის დრო, ასე სახეთ და ხატად წარმოდგენი, ამაში მიწიერი და ზეციერი, ხო? მიწიერში ყოფნის დრო დაამთავრა და ადამიანმა უკვე ზეციერში უნდა გავიდა. აზროვნებად როგორ უკავშირდება, თუ ამას ტექნიკურ იმაში გადავითვალოთ, აზროვნებაში მათემატიკა, რიცხვები, ასონიშნები და ასე შემდეგ, არა? ზეგი სხვა დრო მოდის უკვე, გამიგეთ? როდესაც პათობით სისტემა უნდა დამთავრდეს და გადახვიდე, ანუ 10-ში, 9-დან 10-ში გადახვიდე. ისე გადახვიდე, რომ შეინარჩუნო ისა. ხო, შეიძლება 9-დან 10-ში გადახვიდე, კაცო, აზროვნები 9 და მე დავწერ 10-იაო, არა? მაგრამ 10-ში ვერ გადადიხარ, თუ 0-იანში არ გაიარე. 0-იანი კი თუ ადამიანს არ საუბრეთ ამ თემებზე, ვისაუბრე? მაშინ უკავნა დაბრუნდე, სადმა დაბრუნდე? ისევ ედემის ბაღში უნდა დაბრუნდება, თუ სადაც მეორე ხის ხედგაზე მეორე ხის ნაყოფი მიერთო, რომ დაბრუნდე, ქრისტე გეუბნები მეორე გზა და თუ არა ჩემით, ვერავინ ამ ამას. ესე იგი, აი ეს მისტერია, არა მისტერია. ჩვენ გავდივართ ადამიანური არსებობა გადის და მინუსის გარეშე, პლუს ვერ დაინახა. ჩვენ მინუსით ამ დიდ მისტერიაში გვატარარა, ანუ უფლისნებით, რომ მე პლუსი დავინახე. არ უცნობიერად, რომ აი ხეცნობადისაც დაჭირდა იმიტო, მისი ნაყოფი იმიტო იგება, რომ აი ამ წამების თუ ლაების გამოცდით, აი ამ გამოცდით ქრისტეს გზით ისულიყო, კაცობრიობა ცნობიერად ისულიყო საკუთხეს და ამაზეა საუბარი? ხო, აი ბნელში იარა და ცნობიერად უნდა გაცნობიერდეს ახლა. ანუ ტანში იარა და აი ექედან უნდა ამოვიდეს ახლა. სიტყვები ბნელიდან გამოვიდეს, ბნელიდან გამოვიდეთ თავში და კაცო, ახლა თუ სიტყვას უკავშირდება და ან მე ვარო, ანიდან
ანი და ხოე და ასე შე თუ ანბანს უკავშირდება და ანბანით კიდე შედგენილია სიტყვები და ის მამისა არა მე მამაში ვარ მამა ჩემშია თუ ამას დააკავშირებ იქ ხმოვნებია და თავხმოვნებია ხო რა ქართულს სკელსი არა აქვს სხვა ენებს აქვს ქართულს არა აქვს სულიერ სამყაროში სკელსი არ არსებობს მამის იმაში სკელსი არა და ქვია მამა უბრალოდ Tor mami şekmneliya qela peri da. Radgan şekmneliya es ena ak. Deda mitsas. Kartulat mas deda ena khvia. Mamis ena ara khvia. Gaige uplisa. Magar akha şekmnele da deda ena. Rogot deda mitsa. Radgan am lokatsiis tvis aris es. Esegi deda chventvis garkouli didi kodia. Deda ara. Mitsat deda enat deda deda samsholo deda khalaki eklesiasats ki deda eklesia ki esegi mitsanze arsebuli dedisa ara deda mitsa kitot anu mitsieria mashin zatsieris ra ganebit minusis madono ara khrouda mero deda mitsa minusisa მაგრამ იმას არ ნიშნავს ეს მინუს იმის შექმნელი არ არის კაცო და იქიდან არ არის ნაგებია დედამიწაზე მე არ აღვიშე ხო ესე იგი ჩვენშია შიგნით არა ეს პლუსი მაგრამ ჩვენ მინუსი და პლუსის შემდივართ არა ეს აზროვნებაა და წამოვედით ევადან და უნდა მივიდეთ ვეში აი ექვსიან ცხრიანის კანონს ხსნის ისე ქრისტეს ისა მისი ჯვარცმის საათები და ასე შემდეგ არა ადაბურნება ამყრობა და ამყრობა ნიშნავს მონანიებას ესე იგი მონანიები თუნდა შეხვიდე პლიუსთან ისე ვერ შედიხარ არა ნინეველებმა ნინეველების ის მოგეცება თუ ხო 40 დღეში უნდა დაღუპულიყვნენ არა ეს მოგეცება თუ და იქ რა წერია მოინანიეს ნინეველებმა დააგდეს ბოროტების გზა და აღარ უყო რასაც უპერებდ ესე გადაბურნება და ამყრობა აღყრობა რელიგიურად მონანიებას ნიშნავს. აა ესე იგი შიგნით ესე იგი რეალურ წმენაზეა ლაპარაკი. იმაზე კი რომ პირო იტყვის რაღაცას, პირს გადააბრუნებ დამალა. მაგრამ აღყრობას ვერ აკეთებ, გამიგე? ანუ ერთგვარი ასე ვთქვათ, ფრიდობა და ფარისეულობა გამორიცხავს. აი ფრიდობა, ფარისეულობა ამაშია რომ გადააბრუნებ ამ სიტყვას. და უცბად ანტი გახდება ვითომ ქრისტე. გამიგე? და სინამდვილეში შენი აზროვნება ეს არის. აი მაგ გადაატარე გადმოატრიო. იქ ჩები იქ ახარ ის აზროვნება გაქვს მაგრამ ამას კიდე ეფერები გაიგე მიყარხარა უბნები და სინამდვილეში არ გიყვარს ძულს მოკლას კი გინდა არა აი ამაში მდგომარეობს დიდი მასშტაბით რომ ვიღაცას თავის იდეოლოგია ეს უნდა ედოს რომ შენ გითხრას მიყარხარო და იქ კიდე ეწეროს რომ ძული ხარ ანუ გლობალურ მსაკრობას აქვს დიდი საუბარი მაგრამ საწყისი საიდან მოდის მოსედან მოდის ანუ ძველი აღთქმიდან მოდის ახლა ზუსტად მე ეს ხედველობაც მიშლით დროც არ აღვიხრობ წინასწარ მომემზადებინდა და გითხრა ძველ აღთქმაში უწერიათ რომ თქვენზე ვერ იმეფებს ვერთერთი ხალხი და თქვენ იმეფებთ ყველას მართალია იმიტომ რომ ხელში უნდა ყოლოდა დედამიწა და ეს მისტერია კაცო ეს უბრალო საკითხი არ არის იქიდან დაშვებულია იმიტომ რომ ეს თუ არ მოხდება მაშინ დედამიწისეული მეორე აქტი ქრისტეს მოსვლა და ხეცის დამარცხება არ მოხდება თუმცა ხეცის დამარცხება როგორ ესმის ადამიანს რა მოკლას უნდა მოკლა მოიკლას აქ არის გამარჯვება ჩემთან მეტო ლაპარაკობ ამდენი ხანია მოკლა არ შეიძლება რატომ არ შეიძლება ჩვენს ხელში შეშია აზროვნება შედა უნდა მოკლას შენ თავი ამით მოიკლავ თავს თუ დარჩემში არ მიიღებ ამით გულებს შენ შენ ხელით ასრულებ ნებისმიერი ადამიანი რატომ ახალი არ მეუღია ჯერ კაცობრიობას კაც და გლობალურადაც ასე გამოდის ის ნებისმიერ ენაზე რაც არის სახელმწიფოები აი ასე მოკლავენ ცხოვრებას და ესე დასრულდება ყველა საერთოდ გამიგეთ ხო მაგრამ ვინ უნდა მისცეს ეს დადებითი
როგორც სამყარო შექმნა ერთი წერტილიდან და ის ყან დედამიწაზე ერთი ადამიანი შექმნა, ეს პროცესიც ერთი წერტილიდან იწყება დედამიწაზე. ამას ქვია ეს კავკასია და კავკასიაში საქართველო და ერთი ენით. ამას ქვია ქართული ენა. ყველასთან მიუვა და მისულია რაღაც საიდუმლოები დევში, მაგრამ მათში არ ცნობიერდება, ეს ცნობიერება აქედან უნდა მიიღოს კაცობრიობა. ეხლა მეორე მხარეა კაცო. რა ვქნათ? ნათლისმცემელი აქ მეფობს, სხვანაირად არ არის და ერთდროულად ქრისტიანები ვართ. ხო ჩამოყალიბდა ეს 2000 წელიწადში ეს აზროვნება, ხო ჩამოყალიბდა. ეხლა როგორ მომიქცეთ რა? ამას ვერ ვეხსნებით ეს ზედამიწაზე პირველია და იქით უნდა ქრისტეს გავყვეთ, არა ქრისტეს ცნობიერებაში გადავიდეთ. ერთიდან უნდა გადავიდეთ მეორე. ამას როგორ მოვცდეთ? როგორ მოვცდეთ? თუ მოვცდები, მაშინ სიკვდილია. არ ხდება ამის დათვა. ესე იგი სიკვდილით არა, ძლევით ხდება.